ზოგჯერ არგუმენტი არ არის ისეთი დამაჯერებელი, როგორც ესეთი შეხედვით ჩანს. დაიგეთ ნამდვილი არგუმენტების წონა. არგუმენტები თეა სიჭინავასთან. ყოველ საღამოს მაესტროზე. საღამშიდობისა. ის გზა, რომლითაც ჩვენ კორუფციას გავუმკლავდით, გავათავისუფლეთ ბიზნესი და დავიწყეთ ცხოვრება თავისუფალი სიტყვის პირობებში, ეს ყველაფერი გადამდებია. ასეთ შინაარსის ინტერვიუები ქართული საზოგადოებისთვის პრეზიდენტის მხრიდან უცხო არ არის. მორიგი საუბარი იმაზე, რომ მისი მოსვლის შემდეგ ქვეყანა სამაგალითო გახდა პოსტსაბჭოთა სივრცეში, ამერიკაში ვიზიტად მყოფ პრეზიდენტსა და ნიუ-იორკში ადგილობრივ ტელეკომპანია BBC-ს ჟურნალისტ შორის შედგა. ჩვენ გამუდმებით გვესმის ხელისუფლებისგან, რომ მისაბაძი ქვეყანა ვართ, მაგრამ ასევე გამუდმებით გვესმის ოპოზიციისგან, რომ ეს ყოდა სიარ არის. მოდით ჩვენ შევეცადოთ კიდევ ერთხელ ერთად გავარკვიოთ, რაში უნდა მოგბაწონ მეზობლებმა და რა უნდა ვისწავლოთ ჩვენ თავად სხვისგან. დამახასიათებელია თუ არა სამაგალითო ქვეყნისთვის იმ სფეროებში არსებულ პრობლემებზე საუბარი, რომელშიც ხელისუფლებამ რეფორმები გაატარა. რატომ ვერ შველის რეფორმების ახალი ტალღა ისეთ ტრაგიკული მოვლენების აცილებას, როგორიც სამაგალითად ჩიფშილის განცხადების ბავშვის დაღუპვა, სიღარების ზღვარს მიღმა მყოფი ოჯახების რაოდენობის შემცირება, უმშევრობის პრობლემა, დამოუკიდებელი სასამართლო და სხვა. მოკლედ, ქართული რეფორმების ავკარგიანობა ის იქნება ჩვენი გადაცემის თემა და ამ თემებზე ერთმანეთს სპინსპირ თინა ხიდაშელი და ჩიორა თაქთაქიშვილი საუბრობენ. მე ვარ თეა სიჭინავა და თქვენ უყურებთ არგუმენტებს, სადაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები საკუთარ არგუმენტებს იცავენ. მაშასე თქვენ უყურებთ არგუმენტებს და ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან საქართველოს პარლამენტის წევრი ნაციონალური მოძრაობიდან გაბატონი ჩიორა თაქთაქიშვილი, საქართველოს გერადა უფროსად თბილისის საკრებულოს წევრი, რესპუბლიკელი გაბატონი თინა ხიდაშელი, საღამოშთებისა ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ჩვენ თემა, ესე რომ ვთქვათ, ძალიან მასშტაბურია და ზოგადია, იმიტომ რომ ერთ კონკრეტულ საკითხზე არ ვისაუბრებთ, მაგრამ ჩვენ გამუდმებით საუბრობთ იმაზე, რა რომელ რეფორმას რა შედეგი მოაქვს და შემდეგ რამდენად გვაქვს, ასე ვთქვათ, საერთაშორისო დონეზე და საერთაშორისო მასშტაბებზე საქმე, ისე რომ მოვიწონოთ თავი და ვთქვათ, რომ მისაბაძი ქვეყანა ვართ. მოდი დავიწყოთ თანმიმდევრულად, გავყვეთ ამ საკითხებს. დღეს საკმაოდ ტრაგიკული შემთხვევა და ემთხვა ამ ჩვენ თემას და მე არ შემეცო გვერდი არ ამევლო. არ ვიცი ეს უბრალოდ რამდენად კავშირდება უშუალოდ ამ საკითხს, მაგრამ ეს საუბარია სოფელ მეჯურის ხოევში წლის და 7 თვის ბავშვის გარდაცვალებას, რომელიც შიმშილისგან გარდაიცვალა, როგორც ოჯახის წევრები აცხადებენ. როცა ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ვართ მისაბაძი ქვეყანა, ალბათ პირველ რიგში სწორედ აი ესეთი ტრაგიკული შემთხვევები ყოველთვის თვალშისაცემია და მე ვერ ვიტყვი, რომ ეს არის ერთადერთი მაგალითი, რომელსაც განისაზღვრება ამა თუ იმ ქვეყნის რეფორმების ავკარგიანობის საკითხი, მაგრამ ეს არის საკითხები, რომელსაც ჩვენ ვერ დავხუჭავთ თვალს და უცილებლად მოგვიწევს საუბარი ამ თემაზე. მოდით ყველაფერს მიყვეთ თანმიმდევრულად. კაპიტანი ჩიორა, როცა პრეზიდენტი საუბრობს უცხოურ მედიაში, რომ ჩვენზე ლაპარაკობს მთელი პოსტსაბჭოთა სივრცე, რომ ჩვენგან უნდა აიღონ მაგალითი. კონკრეტულად რას გულისხმობს, რაში ვართ მისაბაძი ქვეყანა, შეიძლება გითხრათ? მოგესალმებით, ჩვენს ტელემაყურებელს მივესალმები. სამწუხაროდ ახლა გახდა ჩემთვის ცნობილი ეს ძალიან ტრაგიკული შემთხვევა. იმედია გაირკვევა საქმის ვითარება და ნებისმიერ შემთხვევაში, როგორც არ უნდა გაირკვეს, რამდენად ჩველი თამოჯახს, როგორც არ უნდა გაირკვეს, ბუნებრივია, ეს არის უდიდესი ტრაგედია, რომელიც ნებისმიერ ადამიანს შეძრავს და ნამდვილად ყოველი საუბარი ნებისმიერ რეფორმაზე იქნება თუ ნებისმიერ სიახლეზე თუ ინიციატივაზე, რომელმაც უდაოდ შეიძლება ქვეყანას დადებითი შედეგები მოუტანოს, ბუნებრივია, ნებისმიერი ადამიანის სიცოცხლესთან შედარებით, რა თქმა უნდა, არ არის აბსოლუტურად თანაზომ მადი სივრცეები, მაგრამ მე მაინც იმედი მაქვს, რომ ჩვენი გადაცემის ფარგლებში შევძლებთ კონცენტრირებას იმ ძალიან დატვირთულ და შინაარსობრივად კომპლექსურ საკითხებზე, რასაც რეფორმები ქვია. თქვენ მართალი ბრძანეთ, ნამდვილად არ შეიძლება ერთი გადაცემის ფარგლებში ჩვენ ამომწურავად გქონდეს შესაძლებლობა ვისაუბროთ ამ რეფორმებზე, იქნება ეს კორუფციასთან ბრძოლა, იქნება ეს პოლიციის გათავისუფლება კორუფციისგან და საზოგადოების ნდობის ამაღლება პოლიციის მხრიდან, იქნება ეს სახადო რეფორმა, იქნება ეს მოქალაქეებისთვის გამარტივებული მექანიზმები, აიღონ პირადობის მოწმობები, პასპორტები, გქონდეთ ნაკლები შეხება კორუმპირებულ და საერთოდ შეხება არაპატიოსან ჩინოვნიკებთან. სწორედ ეს არის ის თემები,
რომელთა მოსაგვარებლად ვფიქრობთ ჩვენ რაღაც გარკვეული ნაბიჯები გადავდგით. მე ძალიან შორს ვარ იმაზე რისგან რომ ეს პროცესი არის აბსოლუტური მაქსიმუმი იმისა, რისი გაკეთებაც არის შესაძლებელი. ჩვენ ყოველდღიურად ვცდილობთ დავხვეწოთ ის მიმართულებები, რომელიც სხვადასხვა კუთხით არის, როგორც გამოწვევები. უდაო არის ისიც, რომ ერთმანეთისგან ჩვენ ვერ გავმიჯნავთ ერთის მხრივ კორუფციასთან ბრძოლას და მეორეს მხრივ სიღარიბის თემას. ბუნებრივია ქვეყანაში, სადაც ქვეყნის ბიუჯეტის ორჯერ მეტი თანხისა იყო შავი ფული, ბუნებრივია იქ სიღარიბესთან ბრძოლაზე არ შეიძლებოდა საუბარი. ბუნებრივია იმ ქვეყანაში, სადაც ქვეყნის ბიუჯეტი სწორედ იმ კორუფციული ჩინოვნიკური კლანური სისტემიდან გამომდინარე, რომელიც საქართველოში 2003 წლამდე არსებობდა, ამ პირობებში არ იყო არავითარი იმედის ჩანასახი იმისა, რომ ქვეყანაში არსებულ უდიდეს პრობლემას, რომელიც არის სოციალური პრობლემა, რომელიც არის ფასების ზრდა, რომელიც ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით თვალშისაცემიალი, რომელიც არის სწორედ სიღარიბის დონის ზრდა და იმ მოქალაქეთა ბედი და ყოველდღიური სატკივარი, რომელთაც არ იციან ხვალ რა შემოსავალი მიიღონ. ბუნებრივია ამ პრობლემებთან გამკლავება შეუძლებელი იყო იმ პირობებში, რომელიც არსებობდა 2003 წელს. ეს ავითარება გქონს ქალბატონ ჩიორა სოციალურ საკითხებს და სიღარიბის საკითხთან დაკავშირებით? ის ყველა რეფორმა, რომელიც საქართველოში ხორციელდება, უდაოდ არის ამოსავალი წერტილი და ბაზისი იმისა, რომ ქვეყანაში ეკონომიკური პოლიტიკა განვითარდეს. ამის საწყისი მაგალითები უკვე არსებობს. მე ბუნებრივი არ დავიწყებ ახლა პენსიის რაოდენობის ხრალარიანი პენსიის შედარებას იმ პენსიასთან, რომელიც დღეს აქვს საქართველოს მოქალაქეებს და თითოეულმა ჩვენმა ტელემაყურებელმა კარგად იცის ამ პენსიის ოდენობა, მაგრამ ეს პენსია რა თქმა უნდა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ოჯახებმა იცხოვრონ, და ამიტომაც არის სწორედ საჭირო, რომ ჩვენი მუშაობა იყოს დღითიდღე კიდევ უფრო მეტად ინტენსიური, როგორც კორუფციასთან ბრძოლის თვალსაზრისით. ასილარი გახდა, როგორც პრეზიდენტი ამბობს, ხო, პენსია, მაგრამ იყო დაპირებული, გახდება სექტემბრიდან კი ბატონო, მაგრამ იყო დაპირებული $100, ოღონდ ეს ჯერ კიდე 2 წლის წინ, როდესაც პრეზიდენტის როგორც ეს რეფორმები არის აუცილებელი ბაზისი იმისთვის, რომ თითოეული მოქალაქის კეთილდღეობის საზომი იყოს არა $100-იანი პენსია, არამედ გაცილებით უფრო მაღალი საზომი. გასაგებია ეს კითხვა, იმიტომ დაგისვით ჩერო, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ კი აუცილებლად ოღონდ კითხვა უნდა დაგისვათ, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ვართ მისაბაძი ქვეყანა პოსტსაბჭოთა სივრცისთვის, ყოველთვის ერთგვარ მაგალითად სწორედ ეს პენსიის საკითხი მოყავს, რამდენი აქვს ჩვენთან პენსია მაგალითად პენსიონერს, და რამდენი აქვს მაგალითად იგივე პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, მაგალითად დასავლეთ ევროპულ ქვეყნებში იგივე პოსტსაბჭოთა სივრციდან. თქვენ მე რა თქმა უნდა შევეცდები ნაწილობრივ გავყვეთ, ცალცალკე ვისაუბროთ თითოეულ თემაზე, იმიტომ რომ თქვენ სმენ ახსენებს საკითხში მინიმუმ გამოიკვეთა რამდენიმე თემა. ეს არის კორუფციასთან ბრძოლა, ეს არის ეფექტური საგადასახადო სისტემა, რომლის წყალობითაც ქვეყანაში ბიუჯეტის მოცულობა 600 მილიონიდან გაიზარდა მინიმუმ 10 ჯერ. ეს არის შემთხვევა, როდესაც ჩვენ ვებრძვით კრიმინალს, ვებრძვით ორგანიზებულ დანაშაულს, და ბიზნესმენი, რომელიც თავის პატარა ბიზნეს აწარმოებს, უკვე აღარ არის ვალდებული გადაიხადოს ეგრეთ წოდებული კრიშებისათვის თანხები არც პარლამენტის წევრებთან, არც კრიმინალურ ავტორიტეტთან. ეს არის ყველაფერი ის, რაც არის აუცილებელი ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის. მაგრამ ბუნებრივი ამით არ შემოიფარგლება ეს იმ საკითხთა წრე, რომელზეც ჩვენ უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ თითოეული მოქალაქის ბედი გაუმჯობესდეს. სამწუხაროდ მოხდა ბოლო წლების განმავლობაში ისეთი ტრაგიკული შემთხვევები, როგორც იყო რუსეთის შემოჭრა საქართველოში, რომელიც დღეს მივხვდეთ იმისა, რომ მაშინ როდესაც ეს განხორციელდა, გარკვეული კითხვის ნიშნები არსებობდა, დღეს უკვე დაესო ამ კითხვის ნიშნებს წერტილი, როდესაც მთელი მსოფლიო აღიარებს რუსეთის შემოჭრა საქართველოში, საქართველოს ტერიტორიებს ოკუპირებულად, ასევე ის ფინანსური კრიზისი, რომელიც 2009 წლიდან დაიწყო და 2009 წელშიც გაგრძელდა, იყო უპრეცედენტო, თუ კი არ გავიხსენებთ ცნობილი დეპრესიის პერიოდს. ბუნებრივია ეს ყველაფერი აფერხებს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას, და ალბათ სწორედ იმ რეფორმების დამსახურება არის, რომელიც ამ ქვეყანაში განხორციელდა, რომ საქართველოს არ დაემუქრა ისეთივე საფრთხე, როგორც ემუქრება ბევრ, როგორც პოსტსაბჭოთა ქვეყანას, ასევე ძალიან ტრადიციულ ევროპულ ქვეყნებს ქვეყნის გაბანკროტებასთან დაკავშირებით. შესაბამისად, ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ გადაიჭრას ყველა სოციალური პრობლემა, მაგრამ ეს არის აუცილებელი მინიმუმი, და თუ კი ჩვენი საქართველოს მოქალაქეები, ჩვენი ამომრჩევლები, არა მარტო ჩვენი, არამედ ზოგადად საქართველოს ამომრჩევლები შეადარებენ იმ სიტუაციას, რომელშიც ისინი იმყოფებოდნენ 2003 წელს და დღეს, ბუნებრივია ისინი იგრძნობენ ძალიან კონკრეტულ სხვაობას.
ბუნებრივია მოქალაქეები აი ამ შეფასებას იმასთან დაკავშირებით რეფორმები იყო თუ არა წარმატებული აკეთებენ არჩევნებზე 2010 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებით იყო ერთ-ერთი დადასტურება მაგრამ ეს ამავდროულად არის უდიდესი პასუხისმგებლობა თითოეული ჩვენ და კანისათვის და ნამდვილად არ არის საფუძველი იმისთვის რომ ჩვენ თვით კვაყოფილები ვიყოთ და ამით დავყვაყოთ გასაგებია ქაბოტონ თინა ოპოზიცია ნუ გასაგებია მისი როლი ესე იგი პოლიტიკურ ცხოვრებაში რომ ის მუდმივად უნდა აკრიტიკებდეს ხო მუდმივად არა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს რაღაც კონკრეტულ საკითხებზე უნდა ისმოდეს კრიტიკა და განსხვავებული აზრი გაქვთ იმ საკითხებზე რომელსაც მაგალითად ხელისუფლება მხარს უჭერს მაგრამ არის რაღაც საკითხები რაზედაც მაგალითად ამაყობს საქართველოს ხელისუფალი როდესაც ის საინტერესო ინტერვიუებს აძლევს მაგალითად უცხოურ მედიას როდესაც ის საუბრობს იმაზე რომ ჩვენ მისაბაძე ქვეყანა ვართ პოსტსაბჭოთა ქვეყნის სივრცეში ესე რომ ვთქვათ არეთახვები თამ მოსაზრებას რაღაც ნაწილში გესალმებით და მოყურებელს მე პირველში მითმინდა დავიწყოთ ის თქვენ დაიწყეთ ეთერი რომ პირველში მე დამწუხარებას შევერთდე რომელიც ამ ოჯახში არის სოფელ მეჯვრის ხევში და სამწუხაროდ ეს არ არის საქართველოსში გამონაკლისი შემთხვევა ერთ-ერთი მთავარი რასაც მე არ ვეთანხმები არის ის რაზეც მუდმივად საუბრობს სააკაშვილი რაზეც იგი საუბრობდა მაგალითად იმ ბოლო ორი დიდი გამოსვლის დროს რაც ქართულ ამაყურებელმა იხილა ერთი პარლამენტში გამოსვლა და მანამდე მოუსმინე ხალხს სადაც მან თქვა რომ ყველაზე მთავარი მიღწევა ვარდების რევოლუციის შემდეგი საქართველოსი ის არის რომ საქართველოსი შიმშილი დაძლეული ეს არის სააკაშვილის სიტყვები ეს იყო სიტყვები რომელმაც მე ყველაზე მეტად აღმაშფოთა მაშინ იმ გამოსვლაში და ეკაბერიძის ეთერში სწორედ ამაზე ვსაუბრობდი იმ საღამოს რომ ეს იყო ის რასაც მე ვერასოდეს ვერ მოვითმენ როდესაც ესე ცინიკურად ლაპარაკობს ხელისუფლება საკუთარ მოსახლეობას საქართველოს შიმშილი კი არის დაძლეული საქართველოს მოსახლეობა ვარდების რევოლუციის შემდეგ ისეთი გაღარიბებულია როგორც არასოდეს არ ყოფილა. ჩიორა ამბობდა აქ რომ ყველა ადამიანი თავად უნდა გრძნობდეს 2003 წლის შემდეგ სხვაობას და გრძნობენ ადამიანები ამ სხვაობას. ოღონდ გრძნობენ იმას, რომ დღეს გაცილებით უფრო ღარიბები არიან, მათი მაცივარი დღეს გაცილებით უფრო ნაკლებ პროდუქტს იტევს ვიდრე ეს იყო ვარდების რევოლუციამდე. ეს არის ყო იმის მიზეზი რომ ეს არ არის იმითი გამოწვეული რომ ქუჩაში კორუფცია რომ ძინვარებდა იყო კარგი. მაგრამ ეს არის იმითი გამოწვეული რომ ადამიანებს ჰქონდათ თავისუფალი სუნთქვის საშუალება და მცირე მეწარმეობის საშუალება. ძალიან ბევრ თემას შეეხო აქ. ჩიორა მე ხარ მო არ დავიწყებ ეს დეტალებში ყველაფერზე საუბარს, იმიტომ რომ საზოგადოების ბევრი რამ უკვე ნათელი ამაზე სულ საუბრობთ ჩვენ, მაგრამ ნუ კონკრეტული ამბები არის ძალიან მნიშვნელოვანი პასუხი გასაცემი. პირველი რიგი ამახობს ჩვენი ხელისუფლება, აი თქვენ შესავალში თქვით, ორი მთავარი პოსტულატი ხო სიტყვის თავისუფლება არის ქვეყანაში და ბიზნეს აქვს, ბიზნესი არის კორუფციისგან თავისუფალი და ამაში უნდა მოგბაძოს თელმა დანარჩენმა სოფლიო რომელიც განვითარების გზაზე დგას. ორივე არის ტყუილი. სიტყვის თავისუფლება როგორია საქართველოში, ამას ყველა ქართველი უყურებს ყოველ დღე საკუთარ ტელეეკრანებზე, ნაციონალურ არხებზე და ხა ამაზე რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ არავითარი აზრი ჩვენ საუბარს არა. ჩვენ გისმენენ იმ ნაციონალურ აი იმ ნაციონალურ არხებზე ნამდვილად ვერ მისმენენ ქალბატონო ჩიორა მინდა გითხრათ. ჩემი არც ერთი ბრიფინგი. თქვენ დაწყობა სპეც ტელევიზორი გაქვთ, იმიტომ რომ ჩემი არც ერთი ბრიფინგი, არც ერთი. აი არც ერთი, ერთი და ორი კი არა, არც ერთი. არც ერთ ნაციონალურ არხზე არასოდეს არ შუქდება. არც ერთი არასოდეს არც ერთ ნაციონალურ არხზე თავარ ნიუსებში შუქდება ბრიფინგის შემდეგ პირველ საინფორმაციოში და მურჩა ეს არის დღის 2 საათზე როდესაც ხო არ მაყურებელს ახსოვს მე უკეთესად მახსოვს ვერ ნახავდით იმიტომ რომ ბოლო ბრავალი თვეა ესეთია პრაქტიკა შეგვიძლია ხა ამაზე ვიკამათოთ კამაც აზრი არ აქვს იმიტომ რომ მე ვაკონტროლებ საკუთარ ბრიფინგებს და თქვენ ხჩემ ბრიფინგებს იმედი მაქვს არაკონტროლებს არაკონტროლებს აკონტროლებენ ხელისუფლების წარმომადგენლები ვიცი იმიტომ არ შუქდება ნაციონალურ არხებზე მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ თქვენ არ ეკუთვნით იმ ნაწილს ვინც ამას აკონტროლებს მეორე ბიზნესის კორუფციისგან გათავისუფლება ხა ბიზნესის კორუფციისგან გათავისუფლება ის როგორი თემაა რომ ბიზნესის კორუფციისგან თავისუფალია იმიტომ რომ ბიზნესმენი მთავარი ამ ქვეყანაში არის ხელისუფლება და საკუთარ თავს ფულს ის არ უხდის ეს არ არის სარეალის სიტყვები მიზეზი რატომაც არ შუქდება ჩემი ბრიფინგები სწორედ ეს არის რომ მე ბრალდებებს არავის არასოდეს არ უყენებ მე ყოველთვის საუბრობ ამით განისაზღვრება ეხლა მე ის თავისუფლება მოდით ესეთ კითხვა არა არა ამით კი არ განისაზღვრება მითხრა ქალბატონმა ჩიორა მე მაგის მოსულ არ ვაპირებდი რომ თქვენს გისმენთო და მე ეს უპასუხე რომ ვერ მისმენს იმიტომ რომ ეს არ შუქდება არა მე ის თავისუფლება ამით არ განისაზღვრება X პოლიტიკოსი მნიშვნელობა არ აქვს მის გვერდზე სახელს რამდენჯერ გამოჩნდება ეკრანზე მე ის თავისუფლება იმითი განისაზღვრება მაგალითად ყველაზე ცნობილი ამბავი რო ვთქვათ მოდელირებული ქრონიკის შემდეგ რა დაემართა ამ
მოდელირებული ქრონიკის შემქმნელებს, მაგალითად ამითიგან ისაზღვრება. როდესაც აღმოჩნდა, რომ კი ბატონო, ვთქვათ, რომ პოლიტიკოსებმა მიიღო ზომები კონკრეტული კერძო მაუწყებლების ხელმძღვანელების მიმართ და ისინი გაუშვა, ან მაგალითად გაუშვათ მაესტროს ხელმძღვანელი თანამდებობიდან, მაგალითად გაუშვათ კავკასიის საინტერესო, მაგრამ ვიცით ქალწულფი ჩიორა თქო, რომ საუბარობთ არც ერთ სიტყვაში არ გეთანხმებოდით, მაგრამ არც ერთ ხელ სიტყვაში არ შემოგვარნიოთ. შეგვიძლია ამ რეჟიმში გავაგრძელოთ, გარწმუნებთ, რომ წაგებული დარჩებით. ამიტომ დამდეთ პატივი და აიტანეთ და მომისმენთ. საინტერესოა ეს წაგებული მოგებულის ვარიანტიც, მე მაწყობს გაბატონო თინა, მომისმენდი დიდი სიამოვნებით. ხო, არა, მე არ მაწყობს, იმიტომ რომ არ ამგონია რომ ეს ქვეყანა ესე უნდა ცხოვრობდეს მუდმივად, რომ ყველა 17 ხმაში ლაპარაკობდეს და ერთად ისტერიკაში ჩავარდნილი ყვიროდეს. კი ბატონო. პირველი დადასტურება რამდენად დემოკრატიულია ხელისუფლება არის ის, რომ განსხვავებული აზრის ატანა უნდა შეეძლოს. მოწმენა რო არ შეუძლია ეს გადაცემა ამის თქვენ ამის საუკეთესო დემონსტრირებას ახდენთ ამ წუთას. აი ამ წუთას საუკეთესო დემონსტრირებას ახდენთ. ხო, გავაგრძელოთ ახლა. რა შეეხება ხო ბიზნეს? ბიზნესი არის ყველაზე მძიმე შემთხვევა საქართველოში, იმიტომ რომ ნაციონალურ არხებზე უნდა ათავისუფლებდნენ, არა, ნაციონალურ არხებზე არ უნდა ნიშნავდნენ. არ უნდა იყვნენ თვითონ მესაკუთრეები. უნდა იცოდეს ქვეყანამ ვისია ნაციონალური არხები. როგორ მოხდა რომ ტაბელური იარაღივით მესაკუთრიდან მესაკუთრის ხელში გადადიოდა, მაგალითად ტელეკომპანია რუსთავიორი იმის მიხედვით, ვინ იყო თავდაცვის ან შინაგან საქმეთა მინისტრი ქვეყანაში. მაგალითად უნდა იცოდეს საზოგადოებამ ვისია ტელეკომპანია იმედი, რა მოხდა იმ ცნობილი 7 ნოემბრის ღამის შემდეგ საქართველოში მედიასთან დაკავშირებით. როგორ მოხდა რომ უცებ აღმოჩნდა კაცი, რომელმაც ყველაფერი იყიდა ქვეყანაში, რაც მანამდე ბადრი პატარკაციშვილს ეკუთვნოდა, ტელევიზიიდან შაქრით დამთავრებული. და მე რამოდენიმე თვეში ყველაფერი გაყიდა. თათან გაყიდა ისე, რომ უყვალოდ დაიკარგა, იმიტომ რომ არავინ არ იცის ვინ წაიღო, იმიტომ რომ ყველაფერი ოფშორშია რეგისტრირებული. პანამა, ძალიან პოპულარული ქვეყანა საქართველოსთვის, კვიპროსი კიდევ უფრო პოპულარული, ვირჯინიის კუნძულებზე საერთოდ აღარ ლაპარაკობ. ამიტომ მე მგონი არის თემები, რომელზეც შეგვიძლია რა თქმა უნდა ვიკამათოთ ორი აზრი, არ არის კამათი ყოველთვის. არ არის სასიამოვნო, მაგრამ ნუ აუცილებელი საჭიროება არის ხოლმე ხანდახან საზოგადოებაში, მაგრამ არის თემები, რომელზეც მთელი მსოფლიო შეთანხმებულია. მე თქვენს დასარწმუნებლად არაფერს არ მომბობ აქ არც ერთ სიტყვას. მე ვიყენებ ყველა შესაძლებლობას, რომ საზოგადოებას ველაპარაკო, ამიტომ ამ კამათში შემოსვლას არ ვაპირებ, რომ იცოდეთ. რაც გინდათ მიპასუხოთ. ბიზნესი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი. ბიზნესი არ არსებობს დღეს საქართველოში იმ გაგებით, რასაც ქვია თავისუფალი მეწარმეობა და თავისუფალი კონკურენცია, მონოპოლიებისგან თავისუფალი ქვეყანა, კონკურენტუნარიანი ბაზარი. საქართველოში არსებობს, საქართველოს პირველ ადგილზე ვართ ბიზნესის გახსნით. კი, ბიზნეს ადვილად გახსნის საქართველოში, მაგრამ ბიზნესი გექნება თუ არა საქართველოში, გექნება თუ არა ხარკი ნაციონალური მოძრაობისგან დაკისრებული, რომელ მომენტში ვინ გადაწყვეტს შენ გაკოტრებას და როგორ გაგაძევებენ ბაზრიდან. ყველაზე კარგად სულ ბოლოს სამარშრუტო ტაქსების ბიზნესზე ვნახეთ. ათასობით საქართველოს მოქალაქე მცირე მეწარმე დატოვეს შემოსავლის გარეშე, იმიტომ რომ მიშა სააკაშვილის პირადმა მეგობრებმა, ბატონმა შარანგიებმა გადაწყვიტეს და გიგი უგულავამ, რომ ბიზნესი, სადაც ათასობით კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი თანამოქალაქე შოულობდა სარჩოს, უნდა ყოფილიყო მათი ფული მხოლოდ მათ უნდა იშოვა. მეორეს დღეს უყურებთ ჩვენ, გუშინ დღეს ხვალ და ამ დღეებში ხდება მეორე დიდი ჯგუფი მცირე მეწარმეების გაძევება ბაზრიდან და ბიზნესიდან საქართველოში. ეს ხდება მცირე სავაჭრო ობიექტების მესაკუთრეების გაძევებით, როდესაც ჯიხურების აღების ახალი ტალღა დაიწყო ქვეყანაში, იმ ფონზე, როცა ჯიხურების ნებართვებს იღებენ სრულიად გასაგები ხელისუფლების წარმომადგენლები. ერთმანეთის მიყოლებით იხსნება თბილისში ჯიხურები, რომლის მეპატრონი არის საქართველოს პარლამენტის წევრი ბატონი არჩილ გეგენავა, საქართველოს კულტურის მინისტრის მა ბატონი გიორგი რურუა, ისევ არჩილ გეგენავა სტრაფი კვების პროდუქტებში, ბატონი დავით კეზარაშვილი საქართველოს ყოფილი თავდაცვის მინისტრი და აღარ გავაგრძელებ, ესეა გრძელი არ არის, მაგრამ მე ყველა დოკუმენტი გამოქვეყნებული მაქვს, შეგიძლიათ ნახოთ. საბედნიეროდ ჯერ კიდევ არსებობს გაზეთები ამ ქვეყანაში, რომელიც თავის ადგილს უთმობენ ასეთ დოკუმენტაციას და ჩემს გვერდზე Facebook-ზე მაყურებელს მიმართავ, ვისაც ინტერნეტთან ხელმისაწვდომი აქვს, შეგიძლიათ შეგძანდეთ და ყველა ამ დოკუმენტის ასლები ჩემს გვერდზე Facebook-ში თინა ხიდაშელი საბურთალოს ხმას აკრებულოში დევს. ამიტომ აქ ისეთ როგორ ეს თქვენ თვითონ ოპოზიცია იმისთვის არის, რომ განსხვავებული აზრი ქონდეს. მართალია, ჭეშმარიტება, მაგრამ მხოლოდ განსხვავებული აზრი არ მაქვს მე. ოპოზიცია თუ არის სერიოზული და პასუხისგებლობიანი, მას ყოველთვის ყველა აზრის დამადასტურებლად აქვს დოკუმენტები და აქვს საბუთები. მე არასოდეს ჩემს სიცოცხლეში არც ერთი განცხადება არ გამოიკეთებია ასეთი დოკუმენტების გარეშე. ამიტომ კი ბატონო, ვილაპარაკოთ რაზეც გნებავთ, მაგრამ ვილაპარაკოთ დოკუმენტალურად და საფუძვლიანად. და არა ისე რომ მიშა სააკაშვილმა ესე თქვა და ეხა სწორება პარტიაზე, ყველა მიგივე უნდა გავიმეორებს. ეს არ არის ჩემი აზრით დამადასტურებელი იმ ხალხისთვის, ვისაც შემშელი ჩულები უდებათ ან ზღვარზე დგანან ამის. გასაგებია, ვილაპარაკოთ ფაქტები და ვილაპარაკოთ დოკუმენტები, თქვენ გადაცემაში რეკლამის დრო და რეკლამის შემდეგ დაუბრუნდეთ ამ საკითხს.
თქვენ უყურებთ არგუმენტებს, ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან ჩიორა, თაქთაქიშვილი, თინა ხიდაშელი. საკმაოდ ბევრი პრობლემა წამოვჭერით. კიდევ უფრო მეტზე გვაქვს სასაუბრო და მე მინდა, ასე ვთქვათ, ეხა დარწმუნებულია, ხა ბატონ ჩიორას რამდენიმე საკითხზე ექნება პასუხი, ალბათ გასაცემი მე როგორც ხვდები, მაგრამ დავზეგოთ დრო იმისთვის, რომ სხვა საკითხებსაც შევეხოთ. პოლიცია დაგვრჩა, სხვა საკითხები დაგვრჩა კიდე, რომელზედაც განათლება, რომელზედაც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ და რეფორმები, რომელიც ამ სფეროში გატარდა, რამდენად ეფექტური იყო, ამაზე უნდა ვისაუბროთ. ხა ბატონ ჩიორი გისმენთ. ხა ბატონ თეა, ნამდვილად მე არ ვაპირებ პასუხების გაცემას იმ საკითხებზე, რომელიც ქალბატონმა ნამდვილად თინამ დაასახელა, მე რომ ამ თემებზე დავიწყო ხო პასუხების გაცემა, დარწმუნებული ვარ, ეს ერთის მხრივ ჩვენი საზოგადოებისთვის ნამდვილად აზრს მოკლებული იქნება, იმიტომ რომ ჩვენ არანაირი ხელშესახები დოკუმენტაცია არ გაგვაჩნია ამასთან დაკავშირებით, თუმცა საზოგადოებების ყველა თუმაცლით და მომბადა კარგსიდან. მე ეს უკვე ვთქვი და ამიტომ თქვენ ახთენთ ჩემი სიტყვების არასწორი ინტერპრეტაცია. ახლა თქვენ კი ჩემდროში იჭრებით, რაც თქვენ თვითონ არ მიგაჩნიათ მართლზომიერ. ზუსტად ისე როგორც თქვენ გაგეთქვით. მაგრამ სამაგიეროდ სწორედ ამ რეფორმების წყალობით საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს აქვს შესაძლებლობა გახსნას ვებგვერდი csb.gov.g, სადაც ატვირთული არის აბსოლუტურად ყველა თანამდებობის პირის ქონებრივი დეკლარაცია, რაც აქამდე იყო ძალიან ხელმიუწვდომელი ინფორმაცია, რომელიც შევარდნაძის მთავრობამ არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის ზეწოლის მიუხედავად, მათ შორის ქალბატონი თინას ძალიან აქტიურად ითხოვდა ამ ინფორმაციას, ანუ ანტიკორუფციული ზომების გატარებას, და მაშინ ჩვენ ძალიან კარგად ხედავდით, თუ რას ნიშნავდა რეფორმების კეთება ქაღალდისათვის, მაგრამ იმ რეფორმისაგან განსხვავებით, რომელიც მაშინ იყო ვითომ ქაღალდზე დაწერილი ანტიკორუფციული სტრატეგია, დღეს უკვე საქართველოს ყველა მოქალაქეს შეუძლია თითოეული ეს ქალბატონი თინას მიერ წამოყენებული ბრალდება გადაამოწმოს ამ ვებგვერდის მეშვეობით, სადაც ყველა თქვენს მიერ ჩამოთვლილი პოლიტიკოსის ქონებრივი დეკლარაცია არის. ამ ქონებრივი დეკლარაციებიდან გამომდინარე ბუნებრივია საზოგადოება შესაბამის არჩევანს გააკეთებს. თუ კი თქვენ საუბრობთ ბიზნესის და განსაკუთრებით წვრილი ბიზნესის განვითარებაზე, ძალიან მიკვირს ეს ახალი სიტყვა არის ჩემის აზრით ბიზნესის კეთების ინდექსის შეფასებისას, როდესაც მსოფლიო ბანკი ამ ინდექს აწარმოებს, ბუნებრივია ერთმანეთისგან არ შეიძლება გაყოფა ბიზნესის დაწყების და ბიზნესის კეთების. რატო? ბიზნესის კეთების. ხო, შეიძლება რაღაც ეტაპის შემდეგ ბიზნესმა განიცადოს ბანკროტი ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, შეიძლება, მაგრამ კონკრეტული მეთოდოლოგია ძალიან დახვეწილი არის, ესეც ვებგვერდის მეშვეობით არის ხელმისაწვდომი მსოფლიო ბანკი, სადაც არის განსაზღვრული სწორედ ის კრიტერიუმები, რომელიც ქვეყანაში ბიზნესის თავისუფლების ხარისხს აღწერენ. შესაბამისად, აი ამ გამოკვლევის თანახმად, საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე გახსნილი ქვეყანა ბიზნესისათვის, სადაც არ არის ერთის მხრივ კორუფციული ბარიერები ბიზნესის საწარმოებლად, როგორც მისი გახსნის, ასევე ფუნქციონირების ეტაპზე. გახსოვთ ქალბატონო თინა ძალიან კარგად როგორი იყო შევარდნაძის როლს გამოყენებული, სწორედ ეს ლიცენზიების, ნებართვების, ლაბორატორიული დასკვნების, ტექნიკური დათვალიერების შემოწმების აქტები სწორედ ბიზნესის კეთების შესაფერხებლად. დღეისათვის სწორედ ამისგან არის ნებისმიერი ბიზნესმენი გათავისუფლებული, ისევე როგორც ნებისმიერი მოქალაქე. რაც შეეხება თქვენ ახსენეთ ასევე საკითხი, რომელიც ეხებოდა ზეწოლას, ანუ თითქოს იწყებენ ჩვენ ქვეყანაში ბიზნესმენების საქმიანობას, მაგრამ შემდგომში მათ არ აქვთ საქმიანობის უფლება. საქართველო არის ქვეყანა, რომელიც ასევე ერთ-ერთი საერთაშორისო ძალიან მნიშვნელოვანი კვლევის შედეგად არის ერთ-ერთი ყველაზე გახსნილი ქვეყანა სწორედ იმისთვის, რომ ბიზნესმენმა მოგებული თანხა, მოგება დახარჯოს არალეგალურ კორუფციულ გადასახადებში, არა კონკრეტული კრიმინალებისთვის გადასახადში იმისთვის, რომ უსაფრთხოება მოიპოვოს, არამედ ამ ფულით ერთის მხრივ არის ძალიან დაბალი საგადასახადო მაჩვენებელი. საქართველო არის მესამე ადგილზე მსოფლიოში სწორედ აი ამ საგადასახადო ტვირთვის მიხედვით, ფორბსის კვლევის შედეგად, და ის ფული, რომელიც არის ძალიან ცოტა ბიზნესმენისთვის როგორც გადასახადი, ხმარდება სწორედ იმ ეფექტური პოლიციის ფუნქციონირებას და იმ ეფექტური სასამართლო სისტემის მათ შორის ფუნქციონირებას, რომლის დამსახურებითაც დღეისათვის კრიმინალები გაქცეულები არიან საქართველოდან. არის რა თქმა უნდა შემთხვევები, როდესაც ისინი საზღვარგარეთიდანაც უქმნიან ამ ქვეყნის უსაფრთხოებას და მის ჯანსაღ განვითარებას საფრთხეს, მაგრამ არის სწორედ ისეთი სამართალდამცავი სისტემა, რომელიც ამას პასუხობს. ბიზნეს და კორუფციის სისტემა რომ მოვჩეთ, ქალბატონო ჩიო, შეიძლება დავასრულებ, მაინც ალბათ საზოგადოებისთვის არის მნიშვნელოვანი. ის არსი, რომელიც საქართველოში 2003 წლიდან მოყოლებული ხორციელდება რეფორმებისა, ქალბატონო თინასთვის ასევე მნიშვნელოვანია, დარწმუნებული ვარ, და არის ძალიან მარტივი. ეს არის ერთი, რომ საქართველოს ყველა მოქალაქისთვის ცხოვრება იყოს გაცილებით უფრო მარტივი,
არ იყოს დისკრიმინაცია გადაწყვეტილებების მიღების დროს და მათ ის ვალდებულებები და ის მომსახურებები, რაც სახელმწიფოს ავალია, რომ მათ გაუწიოს, მიიღონ ადეკვატურ დროში, ადეკვატურ ფასას და ადეკვატური ხარისხის. ძალიან კონკრეტული მაგალითები შემიძლია. ამას გულისხმობთ იმაში, რომ ადამიანებისთვის გამოჯობეს და ცხოვრება და გამარტივებულია ცხოვრება. ბატონო თეა, ძალიან მიყურს თქვენ, როდესაც ასეთ კითხვას ვსვამთ, იმიტომ რომ მეც არ მიგულისხმია. მე აქამდე მოგახსენეთ, სწორედ იმ რეფორმებზე. დიახ, ახლა მე ბიზნესის საკითხები და ამოვწურო და მე გადავიდე სხვა თემაზე. ამიტომ არ მინდა რომ არალოგიკური იყოს, როდესაც ბიზნესად დავსვამ და კორუფციის მაგალ დაბალ დონეზე ქვეყანაში მაგალითად ამ საკითხთან დაკავშირებით. თქვენ თუ უკავშირებთ ერთმანეთს კორუფციას და სოციალურ მაჩვენებელს, ხო, მე მაინტერესებს მაშინ რა მაჩვენებელი გვაქვს დღეს ქვეყანაში სიღარიბის ზღვარს ქვევით მყოფე ოჯახების რაოდენობის. ძალიან მნიშვნელოვანი არის აქ გავითვალისწინოთ ერთი სხვა რა არის სოციალური დახმარებისთვის გამოყოფილი სახსრები ქვეყანაში. ეს არის სახელმწიფოს ბიუჯეტი. სახელმწიფოს ბიუჯეტი 2003 წელს იყო დაახლოებით 600 მილიონი ლარი. დღეს ბიუჯეტი არის 6 მილიარდი ლარი. აქედან დღევანდელი ბიუჯეტის 1/3 ხმარდება სოციალურ დახმარებას. მარტო 1 მილიარდი საქართველოს ბიუჯეტიდან არის გამოყოფილი ჯანდაცვის პროგრამებზე. შესაბამისად, ძალიან მარტივი არის ალბათ იმის გაგება, თუ რამდენად გაიზარდა დაფინანსების ხარისხი იმ ერთი არის დაფინანსების ხარისხი, მაგრამ მეორე არის როგორ იხარჯება ეს ფული. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის. სწორედ აქ არის კორუფციის თემა განსახილველი, რომლის წყალობითაც შავი ფული მიდის დღეისათვის ბიუჯეტში, ანუ შავი ფული აღარ არსებობს და ხდება ბიუჯეტში გადასახადების აკრება, არ ხდება კორუმპირებული პოლიციელების, არ ხდება კორუმპირებული მილიციელები იყვნენ მაშინ, არ ხდება კორუმპირებული საგადასახადო ორგანოების თანამშრომლების ჯიბეში, არ ხდება კორუმპირებული პარლამენტარების ჯიბეში, თქვენც იცით ეს, როგორ კეთდებოდა. შესაბამისად, თითოეული მოქალაქისთვის ეს გადასახადები არ არსებობს. შესაბამისად, თითოეულ მოქალაქეს აქვს შესაძლებლობა მაგალითად მივიდეს სამოქალაქო რეესტრის ბიუროში, სააგენტოში, მოითხოვოს საკუთარი პირადობის მოწმობა, მას აცნობებენ SMS-ით, როდის უნდა მივიდეს, მას ძალიან თავაზიანად მომსახურებიან და დადგენილ ვადაში მიაწოდებენ მომსახურებას. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ კი მათ სურთ უფრო მარტივად აიღონ ეს მომსახურება, შეუძლიათ გადაიხადონ დამატებითი სახსრები, ოღონდ ეს ფული ხმარდება ისევ ბიუჯეტს, ეს ფული ხმარდება ისევ იმ სოციალური პროგრამების დახმარებას და მომსახურებას, რომლის წყალობითაც დღეისათვის დაფინანსება სოციალურად დაუცველი ფენებისა არის გაათმაგებული უფრო მეტი. მაგრამ ეს არის საკმაყოფილი. მე ვკითხულობ, რაოდენობა რამდენია სოციალური დაუცველების? გაზრდილია ქალბატონო ჩიორა? ქალბატონო თეა, თქვენ ალბათ ამ კითხოს არ დასვამდით, რომ იცოდეთ საბჭოთა და შემდგომში უკვე შევარდნაძის დროს, რომ არ არსებობდა ასეთი ტიპის არანაირი სისტემა. სწორედ ეხლა შეიქმნა 2006 წლიდან მოყოლებული ის სისტემა, რომელიც გახლავთ სოციალური დაუცველ პირთა რეესტრის სისტემა, რომელიც არის ორიენტირებული შესაძლებლობებზე და არის ორიენტირებული იმაზე, რომ შეაფასოს რამდენად გაჭიროებული არის კონკრეტული ოჯახი. ბუნებრივია, იყო ძალიან ბევრი ხარვეზი ამ პროგრამის განხორციელების დროს, როგორც ოპოზიციის, ასევე საზოგადოების მხრიდან ჩვენ გვესმოდა არაერთი კრიტიკა. სწორედ ამის შედეგად ხდება ეტაპობრივი დახვეწა სწორედ იმ მეთოდოლოგიისა, რა მეთოდოლოგიითაც განისაზღვრება სოციალურად დაუცველი პირები. სოციალურად დაუცველი სიღარიბის ზღვარს ქვეყნის ადამიანები რამდენი? ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რამდენი ადამიანი ფინანსდება სახელმწიფო ბიუჯეტიდან კონკრეტული სოციალური დახმარების ხარჯზე და ეს დაფინანსება არის გაზრდილი სამჯერ იმ საწყის ოდენობასთან მიმართებაში, რომელიც ჰქონდა 2006 წელს, როდესაც ეს სისტემა ამოქმედა. დაახლოებით 900,000 პიროვნება და შესაბამისად ოჯახი არის დაფიქსირებული, რომლებიც იღებენ სახელმწიფო შემწეობას. ბუნებრივია, ჩვენი მიზანი ალბათ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი არის ამის ახსნაც, არის არა გამზადებული სოციალური პაკეტების შეთავაზება საზოგადოებისთვის, არამედ ქვეყანაში ეკონომიკის განვითარება. სწორედ იმ გეზით განვითარება, რომელიც ქვეყნის ბიუჯეტს ზრდის ერთის მხრივ 10-ჯერ, მაგრამ მეორის მხრივ ამცირებს კონკრეტულ გადასახადებს თითოეულ ბიზნესმენზე. ასეთი პოლიტიკის განვითარების შემთხვევაში და ქვეყნის ბიუჯეტის ეფექტური მართვის შემთხვევაში არის მხოლოდ შესაძლებელი ყველა იმ სოციალური პრობლემის მოგვარება და ერთ-ერთი კონკრეტული მაგალითი არის სწორედ პენსიის გაზრდა, რომელიც უახლოეს პერიოდში იგეგმება საქართველოში. ეს არ არის საკმარისი, ბუნებრივია, ჩვენ უფრო
უფრო მეტი მოთხოვნა გვაქვს, საზოგადოებას უფრო მეტი სჭირდება, მაგრამ ამ ეტაპისთვის ეს არის ის მინიმალური, რომელიც ძალიან კონკრეტულად შეეხება თითოეულ ადამიანს. გასაგებია. ქაბოტონ თინა, შევარდნაძის პერიოდში და საბჭოთა კავშირის დროს ახამ ნამდვილად ვერ დავიჩებებ, რომ ახსოვს რამდენი ადამიანი იყო ესე დაუშვათ სიხარულის ზღვარს ქვევით ყოფი, მაგრამ არ არსებობდა სისტემა, რომლის მიხედვითაც შეგვეძლო გაგვეგო მაგალითად რამდენი 1000 ადამიანი იყო ესეთ სოციალურ პირობებში, რომელსაც არ ქონდა ელემენტარულად საარსებო მინიმუმიც კი. ეს დღევანდელი ტრაგიკული შემთხვევა რა გავითვალისწინოთ, თუნდაც ასე ტრაგიკული შემთხვევების განსაზღვრული იყო თუ არა მაშინ ადამიანი. დღეს შეგვიძლია ამის თქმა და რა ვითარება გვაქვს? მილიონ 800,000 ადამიანი აღარ იქაურდება ჩიორა, რომ იცოდეთ, თქვენი სახელმწიფო სტატისტიკის დეპარტამენტის მონაცემებით საქართველოს 900,000 900,000 იღებს სახელმწიფო შემწეობას, რომელიც არის რეგისტრირებული შესაბამისად მოგახსენებით. ორჯერ მეტი არის სინამდვილეში და ნახევარი საერთოდ ვერ იღებს. ანუ კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობა გვაქვს. ეხლა რაც შეეხება ყველაფერ იმას, რაც მოვისმენთ. ჩვენ შორის თავი არის ხოლობა ეს არის. რაც ახლა ჩვენ აქ მოვისმინეთ. ჩვენ მოვისმინეთ, რომ სოფლიო ბანკს აქვს რაღაც მეთოდოლოგია, რომლის ვებგვერდზეც შეგვიძლია შევიდეთ და იქ გავეცოთ ამ მეთოდოლოგიას და მერე იმის მიხედვით დავბრუნდეთ სახლში, შევხედოთ საკუთარ ოჯახს და ვილაპარაკოთ ღარიბი ვართ თუ მდიდარი. ეგ არ მაინტერესებს. საერთოდ მაინტერესებს. აბა რაგან. შესაძლოა ეს ტყუილია, რაც აქ მოვისმინეთ, მაგრამ არ შევდივარ მაგ დიალოგში, მაგ დებატში, არ მაინტერესებს. სოფლიო ბანკი როგორ ზომავს, ძალიან კარგად ვიცი და არ მჭდება ლექციები და მგონია საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილს არ ჭირდება, იმდენად ხშირად უყვება ამას მათ იმედი და რუსთავიო. ჩვენ ის გვაინტერესებს სინამდვილეში რა ხდება ამ ქვეყანაში. მე ის მაინტერესებს გავუტოჩიო, თქვენ პარლამენტის წევრი ხართ და მე არ ვიცი მოქალაქეების მიღება გაქვთ თუ არა და რა ინტერესებით გაქვთ, მაგრამ თქვენი აზრით, რომ დაინტერესებულიყავით, გეცდინებოდათ ეს. არა, რატომ უნდა დავინტერესებოთ, თქვენ გაქვთ თუ არა მოქალაქის მიღება, აი ნამდვილად არ მაინტერესებს, გულწრფელად გეუბნებით, მაგრამ მე მაქვს ნამდვილად ჩემი ძალა გითხრათ. მე გაინტერესებთ რომელთაც? მე მაქვს ყოველ მუდმივად მოქალაქეების მიღება, დღესაც 31 ადამიანი მივიღე და შემეძლო 100,000 მოგიყვეთ. რას ფიქრობენ ისინი სოფლიო ბანკის რეიტინგებზე? ან კიდე რომელიმე სხვა, რომელიც არ დაასახელეთ, საერთაშორისო ორგანიზაციის კიდე უფრო წარმატებულ რეიტინგებზე საქართველოს შესახებ. მათ ის აინტერესებს სახში რომ მივლენ, რას აჭმევენ საკუთარ შვილებს. და თქვენ რომ ამდენს ლაპარაკობთ და თქვენი ხელისუფლება და პრეზიდენტი განსაკუთრებით 10ჯერ გაზრდილი ბიუჯეტის შესახებ, ეგ არ არის თავარი და ეგ არის დიდი შეცდომა. როცა ეს არის თქვენთვის ყველაზე მთავარი, იმიტომ რომ ყველაზე თქვენ არ გაგიზდიათ ბიუჯეტს, თქვენ არ ზრდით ბიუჯეტს, ზრდის ბიზნესი, რომელიც გადასახად სიხდის, რომელიც ამ ბიზნესს აძლევს. თავარი ეგ არ არის. თავარი იცით რა არის? ქალბატონო ჩიორა, სახში რომ მიდის ადამიანი, მისი ცხოვრება 10ჯერ გაუმჯობეს და თუ არა, ის არ აინტერესებს ადამიანს სახელმწიფოს ვირტუალური ბიუჯეტი, რომელსაც მიშა სააკაშვილი ხან ბოინგის ყიდვაზე ხარჯავს და ხან მისი საყვარელი მომღერლების ჰონორარებში. 10ჯერ გაიზდება თუ 27ჯერ? თუ რიცხვებით ულაპარაკობთ, მე შემიძლია გითხრათ, რომ 10ჯერ გაიზარდა შევარდნაძის პერიოდთან შედარებით პრეზიდენტის უპასუხისმგებლობა სარეზერვო ფონდის ხარჯვაზე. იმიტომ რომ შევარდნაძის დროს სარეზერვო ფონდი 10 მილიონი იყო, თქმის მიერ ხმა მიცემული სარეზერვო ფონდი 100 მილიონია. აი შევარდნაძის დროს, რომლის შესახებაც თქვენ ახლა ამდენი ელაპარაკით და მე ვერ ვიქნები თქვენთვის ამ თემაზე საუბრის კარგი ოპონენტი, იმიტომ რომ იმედი მაქვს ამას ეს მაინც გახსოვთ. მე სადვიყავი მაშინ თეილი მწერლის გამო. სწორედ ამიტომ გახსენებით თქვენ და არ მიჩნდება, სწორედ ამიტომ ამბობ ამის გახსენება. მე ეს კარგად მახსოვს. მე მას ჩამოსვლის დღიდან ვებრძოდი თქვენი პრეზიდენტის განსხვავებით, რომელმაც კეთილდღეობა პოლიტიკური კარიერა შევარდნაძეზე ააწყო, მე მას პირველი დღიდან ვებრძოდი და მის წასვლაშიც დიდი როლი ვითამაშე. ამიტომ მე არ მჭირდება მაგის გახსენება. ხოდ მე ბევრი რამე მახსოვს. მე მახსოვს, რომ ქონებრივი დეკლარაციების დოკუმენტები თქვენ რომ თქვით, რომ მაშინ ხელმოწმე უცნობელი იყო. მე არ ვიცი თქვენ მაშინ ამას ითხოვდით თუ არა. ჩემი საქმე იყო ეს მაშინ, როგორც ახალგაზრდა იურისტ ასოციაციის თავმჯდომარე და არასოდეს, არც ერთხელ პრობლემა არ მქონია არც ერთი თანამდებობის პირის ქონებრივი დეკლარაციის მიერ. პრობლემაა. უფრო მეტიც, კახათ არგამაძის შემიძლია გამოგიგზავნოთ, იმიტომ რომ არქივში დარწმუნებული ვარ, ახალგაზრდა იურისტ ასოციაცია შენახული ექნება და ყველა მისი მოადგილის სატელეფონო საუბრების ქვითრებსაც კი ვიღებდი. აღარ ულაპარაკობ სხვა დანარჩენ დოკუმენტაციაზე. დღეს იცით რას ვერ ვიღებთ? საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულებებს და განკარგულებებს. საქართველოს პრეზიდენტის დაინტერესდით ხომ? საკრებულოს წევრი, ხომ? საკრებულოს წევრს რა მნიშვნელობა აქვს? საქართველოს მოქალაქე რა მნიშვნელობა აქვს? საკრებულოს წევრი ვარ, ჟურნალისტი ვარ თუ ვინა ვარ? ვერავინ ვერ იღებს ამას. და უფრო მეც გეტყვით, შედით კოპროგრამა კოდექსში 2007 წლის 10 ნოემბრის შემდეგ ვერც ერთ პრეზიდენტის განკარგულებას თქვენ იქ ვერ ნახავთ. 2007 წლის 10 ნოემბრის შემდეგ საქართველოს პრეზიდენტის არც ერთი განკარგულება სარეზერვო ფონდის 100 მილიონის ხარჯვის შესახებ იქ არ დევს. ისევე როგორც არ დევს პირდაპირი მიყიდვის წესით ქონების გადაცემის შესახებ განკარგულებები. ისევე როგორც არ დევს პირდაპირი ჩუქების წესით გადაცემული ქონების შესახებ განკარგულებები. შევარდნაძის დროს ეს ყველაფერი ხელმისაწვდომი იყო. იქ სხვა პრობლემები იყო. ინფორმაციის მიღება კი არ იყო პრობლემა. იქ ის იყო რა
ამაზეც თქვენ საუბრობდით სრულიად სამართლიანად. ფულისად მიდიოდა, რამდენ რა პროცენტი იყო შავი, რა პროცენტი იყო თეთრი, მაგრამ ინფორმაციის თავისუფლებაზე ნუ დამელაპარაკებით ძალიან ხოთ, იმიტომ რომ თქვენ დარწმუნებული ვარ, ხმა გაქვთ მიცემული ჩვენს ინფორმაციის თავისუფლების აქტში იმ საძაგლობათმცველებისთვის, რომელსაც ბოლო წლები აიღებთ და რომელთაც მუდმივად ასაიდუმლოებთ დოკუმენტაციას. მაგალითად, ჩევარდნაძის დროს საქართველოს კანონებში ეწერა შავი თეთრი. არა, მე ზუსტად იმ ნახას ვილაპარაკებ, რაც ილაპარაკა ქალბატონმა ჩიორა, თუ რა მაგ დანიშნული. საქართველოს კანონებში ეწერა, თქვენ სანამ ხმას მისცემთ ამ კანონებს, რომ სარეზერვო ფონდის ფული შეიძლება დაიხარჯოს ხოლმე ბუნებრივი კატასტროფების დროს და ასეთი ტიპის წინასწარ გაუთვლელი და მოულოდნელი მოვლენების. თქვენ ეს ამოიღეთ კანონიდან. დიდით სააკაშოს ხელები გაუხსენით, რომ რაშიც უნდა. უნდა საკუთარ დედას აჩუქებს ფულს იმისათვის, რომ ჩოხა ახალუხი იყიდოს და ვიღაცას თურქეთში, როდესაც ვიზიტად იმყოფება, საჩუქრად გადასცეს, რაც არის მის ერთ-ერთ განკარგულებაში. და უნდა ვინმეს კონცერტის ჰონორარი გადაუხადოს. მაშინ, როდესაც ქვეყანა შეიძლება წარღვნამ წაიღოს და არც ერთი თეთრი პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან ამისთვის არ იყოს გამოყოფილი. ეხლა რაც შეეხება შემდეგ საკითხს, ძალიან მნიშვნელოვანია გადასახადების გადახდილი, სადმიდის გადასახადები, რომ მოწესრიგებულია, როგორ გვიხარია, რომ ბიუჯეტმა 10ჯერ მოიმატა, ხო? ამ თემას არასოდეს არ დავიღლები, ამაზე ლაპარაკით და ამაზე ოპონირებით. იმიტომ რომ ეს არის ყველაზე დიდი შეცდომა, რომელსაც უშვებს ძალიან ბევრი ადამიანი ამ ქვეყანაში. შესაძლებელია ძალიან ბევრი ადამიანი ხელისუფლებიდან გულისხმობს. იმედი მაქვს, რომ შეცდომაა და მეტი არ არის. რა შეცდომა? იმიტომ რომ მართალია, სწორია, როდესაც ვამბობთ, რომ შევარდნაძის დროს მნიშვნელოვანი ნაწილი იმ ფულის, რომელიც ტრიალებდა ქვეყანაში ბაზარზე, გადასახადის სახით ბიუჯეტში არ მიდიოდა და პირდაპირ ილექებოდა სახელმწიფოს წარმომადგენელთა ჯიბეში. აბსოლუტური სიმართლეა, სრული ჭეშმარიტება. მაგრამ ასევე აბსოლუტური სიმართლეა, სრული ჭეშმარიტება, რომ ფული, რომელიც მიდის დღეს ბიუჯეტში, ასევე ილექება ჩინოვნიკების ჯიბებში, უფრო ეხლა უკვე უფრო თავხედურად და ლეგალური ფორმებით. ეკატ ყაშელაშვილი იანვარში გახდა დაინიშნა ახალ თანამდებობაზე მინისტრად. მე რამდენზე არ ვიცი, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს. იანვარშივე გამოიწერა ხელფასის ორი ოდენობით პრემია. ძალიან მაინტერესებს რა გააკეთა ესეთი რქმის სამინისტროს რეინტეგრაციის. ხო, რეინტეგრაციის მინისტრმა რომელი რეინტეგრაცია გააკეთა ერთ თვეში ისეთი, რომ იმავე თვეს და მეტიკი არ ქონდა ქთამის სახით რომელიმე კონკრეტულ ჩინოვნიკ შევარდნაძის ხელისუფლებაში. არ არის ეს სასაცილო, ქალბატონო ჩიორა. იმიტომ რომ ამის ბრალია, ამის ეს კორუფციის მაჩვენებელი, ეს არის უარეს, ეს არის თავხედობის მაჩვენებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომლებიც ამას ლეგალურად აკეთებენ, აი ესე გიფრიალებენ და გეუბნებიან, ვიცი რა, არ მაინტერესებს შენ რო ღარიბი ხარ, შიმშილით რო ყვდები, ქუჩაში რო გძინავს. იღებს თუ არა პრემიებს მაინტერესებს ყობა სუბელიანი. იღებს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ეს აქტები. იღებენ თუ არა მისი მოადგილეები პრემიებს. რა თქმა უნდა იღებენ. და შემთხვევით ეს ყობა სუბელიანი იყო, მაგრამ არის რომელსაც აგვისტოს დევნილები, რომელსაც ამ ხელისუფლებამ ამხელა პიარი გაიკეთა. დევნილებზე ვლაპარაკობ, მე ომზე არა. აგვისტოს დევნილები, რომელსაც ამხელა პიარი გაიკეთა ამ ხელისუფლებამ, დღესაც ქუჩაში ათენებენ. მივძალდით ვაგზლის მოედანზე და ნახეთ ვასო პაპა. დიდი ლიახვის ხეობიდან დევნილი, რომელსაც დღემდე 2 წელი გავიდა ომის შემდეგ. დღემდე ვაგზალზე ძინავს. ეს რა შეგვნება თქვენი პრემია მიღებული და წარჩინებული მინისტრი? რომ არა ინტერესს. გასაგებია. რომ ეს მისი პრობლემა არ არის. ქალბატონ თინა, ქალბატონო ჩიორა. პრობლემები იცით როგორ არის, ქალბატონო, რომ ჩვენ შეგვიძლია ხა თავზე ნაცარი წავიყაროთ, თვალი დავიბმაროთ, სოფლიო ბანკის რეიტინგებით ვილაპარაკოთ, ოღონდ იმ ადამიანებს ელაპარაკეთ ქუჩაში რო ძინავთ. გასაგებია. ეს არის ყველაზე მთავარი და არჩილ გეგენავა რომ უფრო მდიდარია დღეს, ვიცი. არ მჭirdება ამაზე, მე არც მისი ქონებრივი დეკლარაციის ნახვა და არც არაფერი ცით რატო, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ საქართველოსში მხოლოდ ისიგებს საჭმლის სტენდერებს, ჯარსაც ისაჭმევს, შემასახვითა სამინისტროსაც ისაჭმევს და იცით რა ფასად აჭმევს? მაგალითად, არჩილ ერთი წუთი ეს უნდა ვთქვა, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმის დასადასტურებლად არის თუ არა ქვეყანაში კორუფცია. საქართველოს პარლამენტის წევრი, თქვენი კოლეგა, გვერდში რო გიზით და ტაშს რო უკრავთ მუდმივად ერთად. არ არის კორუმპირებული თქვენმა მეუბნებით, ხო? მე ძალიან მარტივი ვიკითხვა მაქვს. გუდვილში ყველაზე ძვირი მაღაზია საქართველოში. კვერცხი ღირს 30 თეთრი. არჩილ გეგენავა ქუთაისში საბავშვო ბაღებს მისი ფირმის საშუალებით აჭმევს 32 თეთრად. იქ ბიუჯეტიდან ვიხდით ფულს. საქართველოს აი ბიუჯეტიდან თქვენ რამდენი ელაპარაკეთ? ძალიან მაინტერესებს ერთი ამისი მიზეზები და მოტივაცია. გასაგებია. რა ხდება? გასაგებია ესეთი ამბები. მიპასუხებს ქალბატონ ჩიორა, ოღონდ მე როგორც ხედავ, როცა რეფორმებზე მიდის საუბარი, ჩვენი საუბარი რამდენჯერაც ქონია ამ თემებზე საუბარი გადაცემაში, სოციალურ საკითხებზე კორუფციას არ ცდება და ვერ მივიღვართ ისეთ საკითხებს, რეფორმა არ არსებობს. გასაგებია და გავიარე ესე ხო არა? გასაგებია. გადაცემაში გადაცემაში რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვჭირდება და უნდა შევაჯამო ჩვენი გადაცემა, ასე რომ დაგველობთ რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით.
განუყურებთ არგუმენტებს ჩიორა თაქთაქიშვილი თინათინ ხიდაშელი ჩვენ გადაცემის სტუმრები იქნენ გამდინე რომ ძალიან ცოტა დრო რჩება ქალბატონ ჩიორა დასკვნისთვის მინდა ჩვენ საუბრობთ იმაზე რაში უნდა მოგბაძონ თქვენ როგორ ფიქრობთ რა გქონთ ყველაზე მეტად ისე ვთქვათ საამაყო რეფორმა რომელიც ჩაგვიტარებია ქალბატონმა თინამ როგორც ჩანს ეხლა ხანს დაიწყო შეხვედრები საქართველოს მოსახლეობასთან მაშინ როდესაც ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტი მისი არჩევნების პირველივე დღიდან მოყოლებული ისევე როგორც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები სწორედ ხალხთან ურთიერთობაში არიან და სწორედ ხალხისგან და პირველი წყაროდან იღებენ იმ პრობლემებს, რომელიც საზოგადოებას აწუხებს. ძალიან სამწუხარო არის, რომ ზოგჯერ სწორედ ესეთი აქტიურობა ქვეყნის პრეზიდენტისა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობისა რატომღაც აღიქმება ზოგიერთი პოლიტიკური პარტიის მხრიდან, როგორც მისი პერმანენტული წინასაარჩევნო კამპანია. ძალიან დასაფასებელი არის ქალბატონო თინა, რომ თქვენ შეცვალეთ თქვენი პოლიტიკური კურსი და დაინტერესდით საქართველოს მოქალაქეების ბედით. სწორედ ამ ადამიანების გამო არის და მათი გაჭირვება არის ის, რის გამოც მე დათ ისევე როგორც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სხვა წევრები ვართ ხელისუფლებაში თუ სწორდება ეს პრობლემები პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ ეს არის თავარი ქალბატონო ჩიორა პრემიებს ეს არის მიზეზი ხო ისინი გეუბნებიან სწორედ ამ ადამიანების გამო არის რომ ჩვენ ვებრძვით კორუფციას სწორედ ამ ადამიანების გამო არის ის რომ ჩვენ გვინდა გქონდეს ისეთი პოლიცია რომელიც დაიცავს ადამიანებს მათ შორის დაიცავს არა კეთილსინდისიერი ჩინოვნიკებისაგან სწორედ ამის გამო არის რომ საქართველოსი კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი ებრძვის კორუფციას და იჭერს იმ კორუპირებულ ჩინოვნიკებს, რომლებიც არიან მათ შორის ჩვენი გუნდის წევრები. სწორედ ამის გამო არის და მათი კეთილდღეობიდან გამომდინარე არის, რომ ჩვენ აბსოლუტურად ყველა უღონეს ვხმარობთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად გავითვალისწინოთ ყველა საერთაშორისო სტანდარტი. იმისთვის, რომ დავამკვიდროთ ერთის მხრივ დემოკრატიული ინსტიტუტები ქვეყანაში და მეორეს მხრივ ისეთი მართლობითი ფორმები, რომლებიც ამ ადამიანებს აძლევს შესაძლებლობას მივიდნენ არჩევნებზე, გააკეთონ თავიანთი გადაწყვეტილება და ნდობის მანდატი მისცენ იმ პოლიტიკურ პარტიას, რომელიც მათ წინაშე არსებულ პრობლემებს გადაჭრის. კი ბატონო. ჩვენ არ ვართ კმაყოფილი იმ რეფორმების ხარისხით და ვერ ვიქნებით კმაყოფილი იმ რეფორმების ხარისხით, რომელიც განხორციელდა და რომელიც არის უდაოდ ხელშესახები და თვალნათლივ დასანახი თითოეული საქართველოს მოქალაქეებისათვის, მანამ სადაც საქართველოში გვექნება ამდენი გვეყოლება ამდენი უმუშევარი და გვეყონება იმდენი ოჯახი, რომელიც საკუთარავს მიიჩნევს გაჭირვებას. სანამ ეს პრობლემები არ მოგვარდება, ჩვენ არ შევწყვეტ მუშაობას და პირიქით კიდევ უფრო მეტად გავაინტენსივებთ. სწორედ იმიტომ, რომ ის სახელმწიფო პოლიტიკა, რომელიც აქამდე ხორციელდებოდა კორუფციასთან ბრძოლის, პოლიციის შექმნის, საგადასახადო სტრუქტურების გაუმჯობესების და თავისუფალი ბიზნესის განვითარების თვალსაზრისით, რომ გასაგებია. ქალბატონ თინა, არჩევნებზე შედეგები არის პასუხი იმისა, როგორ მოსწონს თუ არა მოსახლეობის რეფორმები, რომელსაც ხელისუფლება არ გასაგებია. ორი სიტყვა მაგაზე პასუხი, რომ ჩავატაროთ არჩევნები და მე ვილაპარაკოთ შედეგებზე. ჩვენ არ ვიცით ამ ქვეყანაში მოსახლეობის პოლიტიკური გემოვნება 20 წელია არასოდეს. ახლა არჩევნების დროს გავაკეთეთ. ახლა არჩევნების დროს არ ვიცით პოლიტიკური არა დემოკრატიული არჩევნები თახართ არჩეული საკრებულოში. ხო, მარგებარებოთ, რა თქმა უნდა, კი, რა თქმა უნდა, მე არ ჩამიტარებია ეს არჩევნები, სწორედ თქვენი ცინიზმი სრულად უადგილოა. თქვენს მიერ მოპარული ხმების საფუძველზე ვარ მე მარტოკა საკრებულოში მაგალითად. ხო, პრეზიდენტს რაც შეეხება სააკაშვილი მოსახლეობას, ძალიან კარგად იცის საზოგადოება, ძალიან სწორად აკეთებს ფაქტად იმ მომენტში, რომ ეს საჭირო და მაინც ვიტყვი ის რომ ხა შეგიძლიათ 20 ჯერ ჩამეჭრათ. საქართველოს მოსახლეობას სააკაშვილი ხვდება, სააკაშვილი მოსახლეობას არ ხვდება და სწორედ ამით მინდოდა დასრულება. სააკაშვილი მართავს შოუებს მოსახლეობისთვის. ეს ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული ამბებია. სააკაშვილი როგორ ხვდება მოსახლეობას, ჩვენ კარგად ვნახეთ კადრებში, როგორ გადმოყარეს მისი მანქანიდან ტყიბულის, კი არა, როგორც რა, თერჯოლის ასახვევში წერილები, რომელიც მოსახლეობა მას გადასცა და ეს ვიდეო მასალაა ჩვენ ნახე ყველა სამტომეს გვინახავს. საქართველოს ხელისუფლების თავი შეცდომა არის ის, რაც ჩვენ აქ მოვისმინეთ და მე ამით დავამთავრე. სოციალური პრობლემების მოგვარების თავი წყარო რა არის, იკითხა ქალბატონმა ჩიორამ და მანვე უპასუხა საქართველოს ბიუჯეტი. ეს არის თავარი შეცდომა. სოციალური პრობლემების თავარი მოგვარება არის თავისუფალი ბიზნესი და ბევრი სამუშაო ადგილი. რომელიც შექმნასაც თქვენ ყველანაირად ხელს უშლით, ეს ვნახეთ დემონსტრაციულად სამაშტო ტაქსების შემთხვევაში, ამას უყურებთ ყოველდღიურად ახლა მაღაზიების შემთხვევაში, ამას უყურებთ ყოველდღიურად ქვეს გვერდში დარბაზში მჯდომი, კორუმპირებული, კორუმციის ზღვაში ჩაფლული მონოპოლისტი პოლიტიკოსების მიმართ. ამაზე თქვენ ისაუბრეთ დიახ. და განსაკუთრებით მინდა გირჩიოთ, რომ კარგი
ერთად წაიკითხოთ დავით კეზერაშვილის, არჩილ გეგენავას, ქალბატონი რუსუდან კერვალიშვილის საქმიანობის შესახებ იქნებ დაინტერესდეთ და იქნებ ამწნოთ შემდეგ საზოგადოებას რამე პრობლემა ხომ არა გაქვთ საკუთარ ბიზნესზე. გასაგებია ამ თემაზე ჩვენ სხვა დროსაც ვისაუბრეთ, იმიტომ რომ რეფორმებზე ერთ გადაცემაში მთლიანად საუბარი მართლა შეუძლებელია და მე ეს გადაცემის დასაწყისში ვთქვი, მაგრამ ჩვენ შევეცდეთ ძალიან მოკლედ ქაბჭენჩი არა ქალბატონ თინა, თქვენ ბუნებრივია ეს თქვენი როლიც არის რომ მაქსიმალურად აკრიტიკოთ ის მიღწევები რომელიც გააჩნია მიღწევებს არ ვაკრიტიკებთ თქვენს კორუფციულ ქალბატონჩი უნდა დავასრულოთ. თუმცა მე ღრმა დავარ დარწმუნებული რომ საზოგადოება და თითოეული ჩვენი ტელემაყურებელი თავის ტყავზე გრძნობს იმ რეფორმების შედეგებს და სწორედ საარჩევნო ურნას განაკეთებს ამას. გასაგები, ამაზე ვისაუბრეთ. კი ბატონო, ზადავართ გავაკეთოთ მაქსიმუმი იმისთვის რომ თითოეულმა საქართველოს მოქალაქემ თავი იქნას იმაზე უკეთესად. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო, ქალბატონი ჩიორა თაქთაქიშვილი, ქალბატონი თინა ხიდაშელი ყმა ჩვენი გადაცემის სტუმრები, მადლობთ იმისთვის რომ მოგზანდით და მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. ზუსტად 9 საათზე თქვენ გელოდებათ მაესტროს ახალი ამბები მაკაცინცაძესთან ერთად, 10 საათზე პირდაპირ საუბარი დეკაბერიძის სტუმრები იქნება პატა ზაქარიაშვილი ჯუმბერლომინაძე და ხვალ 8 საათამდე გემშთობებით ნახვათ ისინი.